ყველას გამარჯობა ჩემო კარგებო, აბა როგორ ახართ? მე ისე თქვენთან ავარ და დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. მოკლედ, დიდი სურვილი მაქვს რომ სანამ იქამდე მივალ, რომ სანამ შობიარობამდე მივა, მინდა რომ ხშირად დაგეკონტაქტოთ, როგორც გითხარით. და მოკლედ დღეს წერ მომდევნო ვიდეოს თქვენთვის. დღეს აგვაქვს 16 აპრილი და როგორც ხედავთ, ჯერ კიდევ არაფერი არ მომხდარა. არ მიმშობიარებია და ჩვეულებრივად განვაგრძობ ჩემს ცხოვრებას. არც ტკივილები დამწყებია ჯერჯერობით. მოკლედ 17-დან 22-მდე მითხრეს რომ უნდა გავაჩინო ჩვენი პატარა გოგონა და ვნახოთ რა იქნება. მოკლედ ჯერჯერობით არაფერი არ მომხდარა, როგორც ხედავთ, თორემ ამ ვიდეოს რა თქმა უნდა ვერ ჩავწერდი და ვერ მოვახერხებდი. დღეს ისევ გაწვიმდა გერმანიაში, მოღრუბლული ამინდია და ისევ აგვიცივდა. რამოდენიმე დღე გქონდა სითბო, სადღაც 20-25 გრადუსი და შემდეგ აი გუშინ ისევ შეიცვალა ამინდი. ეს ძალიან ტიპიურია გერმანიისთვის და ძალიან დამახასიათებელია. აქ ახალი ახლა არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს ძალიან ჩვეულებრივია გერმანიის კლიმატისთვის და მოკლედ ისევ აგვიცივდა. ჩემი მუცელი აი ასე გამოიყურება და როგორც გითხარით, ჯერჯერობით არაფერი სიახლე არ აგვაქვს მე და ანდრიასი, სულ მოუთქმელად ველოდებით, როდის დადგება ეს დღე, მაგრამ ჩვენი პატარა ჯერჯერობით არ ჩქარობს და მოკლედ დროს იტოვებს თავისთვის, ასე იციან ნაკ თქმა და მოკლედ დედიკოს მუცლიდან გამოსვლას ჯერჯერობით არ ჩქარობს. ეხლა მე როგორც დაგპირდით, მინდა რომ გაჩვენოთ თუ რა შევიძინეთ ჩვენი პატარასთვის. ეს ვიდეო უკვე დიდი ხნის გადაღებული მაქვს და ეხლა მინდა რომ დღევანდელ ვიდეოში ჩაგისვათ ის რამოდენიმე ძველი კადრები ვიდეოდან, რომელიც მე თქვენთვის სპეციალურად გადავიღე და მოკლედ მინდა გაჩვენოთ თუ რა შევიძინეთ ჩვენი პატარა გოგონასათვის. კარებს დავკეტავ, თორემ ძალიან საკმაოდ ხმაურია. მოკლედ, გერმანიაში ვინც ცხოვრობს, ეს ყველა მიცის, მაგრამ მე ახლა ამ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ყველა იმ ხალხისთვის ვსაუბრობ, რომლებმაც ეს არ იციან და საქართველოში ხარ, შეხება არ ქონიათ გერმანიასთან იმდენად. მოკლედ, გერმანიაში ვინც ცხოვრობს და ფეხმძიმე ქალია, ყველა ქალს ჯანმრთელობის დაზღვევის მიხედვით არ აქვს მნიშვნელობა რომელ სახელმწიფო თუ კერძო დაზღვევაში ხართ გაწევრიანებული, ყველა მშობიარე ქალს, ყველა ფეხმძიმე ქალს, ქალი რომ დაფეხმძიმდება 3 თვის შემდეგ უკვე უნდა მოძებნოს ბებია ქალი, რომელსაც გერმანიაში ჰებამეს უწოდებენ და ეს ჰებამე მოდის შემდეგ სახლში, გაძლევთ რჩევებს, რა უნდა იყიდოთ ბავშვისთვის, რა დაგჭირდებათ, რა უფრო გამოგადგებათ, რა უფრო ნაკლებად გამოგადგებათ და ასე შემდეგ და აი ამ ყველაფერს იხდის თქვენი დაზღვევა. როგორც ვიცი, 10-12 ტერმინია, შეუძლია მოვიდეს ეს ბებია ქალი თქვენთან სახლში გესტუმროთ, სადღაც 2-2 საათიანი ვიზიტებია და შემდეგ რომ იმშობიარებს ქალი ასევე სადღაც 12 ვიზიტამდეა. და ეს მედდა ეხმარება ახალ შობილ დედას, რომ თავის ჩვილთან გაუადვილოს ურთიერთობა, აი რძის ძუძუს წოვების საკითხი. ესო ქალს პრობლემა აქვს, რომ რძე არ უდგება, აი ამ საკითხშიც ეხმარება ახალშობილ დედას და მაგალითად პირველად როგორ დაბანოთ თქვენი პატარა და ასე შემდეგ. Ну, ეს ვინც არის ის? ცოტა ინფორმაცია მინდოდა თქვენთვის მომეწოდებინა და ახლა ჩაგირცვამთ მოკლედ იმ ვიდეოს, რომელიც დაგპირდით, მოამზადეთ ჩაი, ყავა, თქვენთვის საყვარელი სასმელი და რამოდენიმე წუთი გაგრძელდება ვიდეო, რადგან ძალიან ბევრმა ჩასაცმელმა მოიყარა ჩვენი პატარასთვის თავი და მოკლედ როგორც გითხარით, 3 თვის შემდეგ მე სულ ყიდვაში ვარ და სულ შოპინგზე დავდივარ ჩვენი პატარა გოგონასთვის, რომ რაიმე არ გამომჩეს მხედველობიდან, რაიმე არ დამაკლდეს და შემდეგ მოგეხსენებათ მშობიარობა, რომ
ადვილი პროცესი არ არის ქალისთვის, ნუ ზოგი უფრო ადვილად გაივლის ხოლმე, ზოგთან უფრო ცოტა. გართულებებს აქვს ადგილი და მე იმედი მაქვს, რომ ჩემთან ყველაფერი კარგად იქნება და მენტალურად ვემზადები ამისთვის, თუმცა ცოტა ახელვება მაინც რა თქმა უნდა თან ახლავს ამ ყველაფერს, მაგრამ მოკლედ იმედი მაქვს ღმერთის წყალობით, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის და ყველაფერი კარგად იქნება. მოკლედ ახლა გისურვებთ კარგ გართობას და შეგიძლიათ უყუროთ ვიდეო თუ რა ვუყიდეთ ჩვენს პატარას. ახლა მინდა გაჩვენოთ შემოკარგებო თუ რა ვუყიდეთ ჩვენს პატარას. მოკლედ დავიწყოთ უფრო პატარა რაღაცებით და დავამთავროთ ტანსაცმელებით. ეს არის გერმანიაში ეგრეთ წოდებული პატარასთვის შპუქთვიშას ეძახიან ამას. ანუ პატარა რო ჩამოილორს კავს ან ამოაღებინებს რომ მოწმინდოთ. ეს არის მარლა, ჩვეულებრივი 100%-ზე ბამბაზე დამზადებული მარლა. სხვადასხვა გვარი ნიმუშებით ზედ ძალიან ლამაზია. დამჭირდება არაერთი ცალი, სადღაც 10 ცალი მაინც უნდა გქონდეს. ეს ცე უნდაში შევიძინე. როგორც ხედავთ და გადავიხადეთ 11 ევრო აწერია ფასი კიდეც. ეს კიდევ როზმანში შევიძინე. ეს როზმანის ფირმა Baby Dream 3 ცალია, ასევე მინდოდა სხვადასხვა ფერებში ამას ფასი არაწერია და აღარ ვიცი. თუ არ ვწდები ესეც 10 ევრომდე ღირდა. ასევე შევიძინე კიკში. კიკი მაღაზია ალბათ ყველა მიცით, ვინც გერმანიაში ცხოვრობ. ესენიც 100% ბამბაზეა. და არასოდეს ის იგი არ შეიძლება ეს ბევრი კონდესო მითხრეს. აქ 2 ცალია, ანუ იქ 6, ანუ 10 ცალი არის უკვე. და ეს კიდევ შევიძინე პრაიმარკში. აი აწერია კიდეც როგორც ხედავთ. და ფასი იყო ამისი 5 ევრო. ფიქრობ რომ საწყის ეტაპზე გვეყოფა და მე კიდე ვიყიდით, პრობლემა არ იქნება. ესენი გვერდზე გადავდოთ და ახლა წინდებს გაჩვენებთ. პატარას წინდები. ნახეთ რა საყვარელია ეს галерея კაუფხში ვუყიდე 0-დან 4 თვემდე. ფლომასტერი დავისვარე ხელი და საპონი არ მაცილებს, ასე რომ არ შეიმჩნიოთ. ძალიან ლამაზი წინდებია. გადავიხადე 7 ევრო, როგორც ხედავთ. ფასი რასაც აწერია, შემიძლია გაჩვენოთ. არაფერი აქ დასამალი არ არის. 3 წყვილი ნასკია, ძალიან თბილი. რა თქმა უნდა 100% ბამბაზე. და ახალი დაბადებულისთვის. ნუ გოგონას ფერებია, როგორც იცით, გვეყოლება გოგონა, რაც ძალიან გვიხარია. შემდეგ ეს წინდები ვიყიდე Houndem-ში, ანუ ვინც H&M-ს ეძახით, აქ გერმანულად Houndem-ი ქვია. გადავიხადე 5 ევრო, როგორც ხედავთ, და არის 5 წყვილი. ასევე ბამბაზე, ნატურალურ 100% ბამბაზე დამზადებული, ძალიან მომეწონა. ყველა ფერებშია. შემდეგ ეს галерияში ვიყიდე 7 ევრო ღირდა და იყო ჩამოფასებული. ახატია ლოკოკინა, 1 წყვილია, მაგრამ ძალიან მომეწონა. ეს ვიყიდე Erzing Family, ალბათ იცით ეს მაღაზია, ვინც გერმანიაში ცხოვრობთ, ძალიან მიყვარს ეს მაღაზია. 2 წყვილია, ძალიან საყვარელი. ასევე ყველაფერი რასაც გაჩვენებთ, იცოდეთ რომ არის 100% ბამბაზე, თორე მე ისე არ ვყიდულობ. ან და მაინც ახლა გამორჩეული მაღაზიები მე არა მაქვს, ცეუნდას ნაწარმი მომწონს და პრობლემა არა მაქვს, ნებისმიერი მაღაზიაში შემიძლია რაღაც ვუყიდო პატარას, მთავარია იყოს 100% ბამბაზე დამზადებული. ესენი ცეუნდაში ვუყიდე, ნახეთ რა საყვარელია. Mom baby daddy mommy baby daddy და ამაში ამ სამწყულში გადავიხადე 5 ევრო, როგორც ხედავთ. აი აკაწერია ფასი. აკაწერია ფასი, როგორც ხედავთ. და ძალიან საყვარლები ასევე. ესენიც ცეუნდაში ვუყიდე. ეს გამოსაყვანად ალბათ ცოტა დიდებია, მართალია, მაგრამ
მაინც გამოადგება, ვფიქრობ 5 ევრო ღირდა ესენიც. ძალიან ამასებია გოგოს ფერებში, ღია ვარდის ფერი. ამას უკვე მოვაჭერი, იარლიყები. აი ესენი უფრო სწორად ერთად იყო. და ესენი აი ფეხი რო არ დაუცურდეს, ეს ალბათ ცოტა მერე. ესენი ძალიან ლამაზებია, ვფიქრობ. კატა ახატია. ეს ცალი აქარი, ამასაც მოვაჭერი უკვე იარლიყები. როგორც ხედავთ, მაგრამ გარეცხვით ჯერ არ გამირეცხავს, ასაც ამ ვიდეოს შემდეგ აუცილებლად გავაკეთებ და ნახეთ რა საყვარელი პატარა. აი, ტუფლებს ვერ დავარქმევდი ამას, მაგრამ პატარასთვის რაც ბაჩუჩები ვითხო, თან ანგელოზის ფრთები რო ახატია. 2-დან 6 თვემდე აწერია, აი აქ როგორც ხედავთ, 2-დან 6 თვემდე 62-68. და ესეც ღირდა 5 ევრო. ძალიან საყვარელი და მსუბუქი ბაჩუჩებია პატარასთვის. ძალიან ძალიან მომეწონა. შემდეგი რაც მინდა გაჩვენოთ, ეს იქნება ტანის პირსახოცები, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. ნახეთ რა საყვარელია. აი აქ შეგიძლიათ თავზე ჩამოაცვათ ბავშვს, რომ არ გაცივდეს. და ესეც ძალიან ლამაზი ტანის პირსახოცია, როგორც ხედავთ, ნახეთ, პინგვინიანი. მე ძალიან მიყვარს ცისფერი ფერი. აი ესე გაჩვენებთ. ეს პინგვინიანი პირსახოცი ვუყიდე როზმანში. ეს ვუყიდე ტიკემექში. 10 ევრო აწერია, როგორც ხედავთ. 100% ბამბაზე დამზადებული, როგორც გითხარით. და ეს პირსახოცი ვუყიდე აი მაღაზიაში, რომელსაც ქვია Erzings Family. 13 ევრო ღირდა. ძალიან მომეწონა ეს მელაკუტა. მომწონს, რომ სხვადასხვა ფერებში ექნება. და ყველაფერი ვარდისფერში ხარ, რადგან გოგონა გვეყოლება. ფიქრობ, რომ არ უნდა იყოს. ეს არის პირსახოცი. კაპუციანი, ანუ რომელსაც ბოშო დაბანთ შეგიძლია თავზე ჩამოახუროთ, რომ არ შეცივდეს. და არის, რა თქმა უნდა, 100% ბამბაზე ეს მაჩუქეს, რომელიც არის როზმანში ნაყიდი. თამონა მაჩუქა, დიდი მადლობა თამო. და ძალიან საყვარელი პირსახოცია. ბავშვის პატარა ახალი დაბადებულის პირსახოცი. და ეს არის ბავშვის გადასაფარებელი. აი ბავშვის ეტლში რო აქვს ბავშვი მაგალითად, ან ჩაიძინება და რაღაცა და რო არ გაცივდეს, გადასაფარებელი, ესე თხელი გაზაფხულის გადასაფარებელი. ეს ვიყიდე ტიკემექსში, როგორც ხედავთ. არის ასევე 100% ბამბაზე და გადავიხადე 17 ევრო, 16 და 99. მე როგორც იცით, ძალიან მიყვარს ეს ცისფერი, ლურჯი, სერი, ეს ჩემი ფერებია. და ვფიქრობ, რომ როგორც გოგომ, ასევე ბიჭმა შეიძლება ეს ფერი მოიხმაროს. და ყველაფერი, რადგან გოგოა, მაინც ვარდისფერი არ უნდა ჰქონდეს. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ და თქვენი არ ვიცი. და ეხლა მინდა, რომ აი ეს გადასაფარებელიც გავრეცხო. ძალიან მომწონს. კარგი ხარისხია, რაც მთავარია. ესეც როზმანში შევიძინე. აი აწერია კიდეც როზმანი, ვინც აქ ცხოვრობს, ყველა მიცის დემი და როზმანი. და 0-დან 6 თვემდე. სამი წყვილია, ძალიან მომეწონა. ფასი არ აწერია და აღარც ვიცი რამევე ცი, სადღაც 10 ევრომდე ღირდა თუ არ ვწდები სამივე. ფიქრობ, რომ წინდები საკმარისი აქვს ჩვენ გოგონას და ამჟამად ამ ეტაპზე მეტი არ დაჭირდება. თუ დაჭირდება და შევიძენთ, არც არ იქნება პრობლემა. ეს არის კომბინიზონი, რომელიც H&M-ში უყიდე. 56 ზომაა. გადავიხადე 40 ევრო, როგორც ხედავთ, ფასი აწერია. ძალიან ლამაზია, მომეწონა. და აქ როგორც იცით, მაისში შეიძლება ისეთი ციცივე იყოს და რაღაცა გამოადგება აუცილებლად, ვფიქრობ. ნახეთ რა საყვარელია.
ძალიან მომეწონა თან გოგოს ფერია. ეს ის დაძოლებული ვარდის ფერი. ეს ქუდები შევუძინე ცეუნდაში. ახალი დაბადებული სომა და გადავიხადე 5 ევრო. Ну, 3-დან 6 თვემდე აწერია, მაგრამ საკმაოდ პატარა ქუდებია, როგორც ხედავთ. ძალიან მომეწონა კურთხლებით 100% ბამბაზე, რა თქმა უნდა. ეს ორი ქუდიც ვუყიდე ცოტა შემდგომში, რადგან ესენი ცოტა დიდებია. მაგრამ თავიდან ვფიქრობ, რომ აი ეს ცეუნდას ქუდები უფრო გამოადგება, რადგან უფრო პატარები, აი ხედავთ ალბათ განსხვავებას ზომაში. ესენი უფრო დიდებია და ესენი უფრო პატარებია. ეხლა გაჩვენებთ ძირითადად ბოდებს და შარვალს და ზედა ქვედას. ნახეთ ეს რა ლამაზია, როგორ მომეწონა ეს კოალა შარვალი. აი სპილოსი, თითქმის იმ დაგვარი, ასევე ძალიან ლამაზი. ესე გაჩვენებთ. შემდეგ ესეც ძალიან საყვარელი კოალებია ხატი, არ ვიცი ხედავთ თუ არა. გოგოს ფერებში ღია კოალებია ხატია, ძალიან მომეწონა. ესენი პრაიმარკში უყიდე. ნახეთ რა საყვარელია. აი ესეც გოგოს ფერებია. ესეც ფიქრობ, რომ შარვალი არასოდეს არ არის ბევრი, რადგან პატარები ხშირად ისრებიან და ხშირად ენდომება გამოცვლა. ესეც კოალათი, იგივე რაც ცისფერი გაჩვენეთ თავიდან, აი აქ ძალიან ლამაზი შარვლები ექნება ჩემს გოგოს. ესეც კოალებით ძალიან მომწონს სხვადასხვა ფერებში. ჯერჯერობით აქ მიწყვია, რაც გაჩვენეთ. და ახლა დავიწყოთ ბოდებით. ნახეთ როგორი საყვარელი ბოდები ვუყიდე. თან აქ რო იხსნება და ღილებზეა. ძალიან კარგი და მოსახერხებელი, რადგან ბავშვებს, ახალდაბადებულ ბავშვებს ყოველთვის პრობლემა აქვს, რომ თავზე არეტევათ ტანსაცმელები და აი სპეციალურად ღილებით ვუყიდე, რომ ეს იხსნება და ადვილი ჩასაცმელ და გასახდელი იყოს, რომ მოსახერხებელი იყოს პამპერსის გამოცვლისას. გაჩვენებთ ჯერ პატარა ბოდებს, რომელიც არის 50 ზომა და ახლა ახალდაბადებულისთვის არის განკუთვნილი. ეს ძალიან მომეწონა სნუპებით. ესენი ტიკამექსში ვუყიდე, არის ბიო, 100% ბიო კოტონი. აწერია კიდეც. ძალიან ლამაზებია სამივე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ახალი დაბადებულისთვის მაინც ცოტა დიდია, მაგრამ ერთ ორ თვეში მაინც გამოადგება. ესე ძალიან ლამაზი კოალას ბოდია, ნახეთ. ძალიან ძალიან ლამაზი. ამებში 4-4 ევრო მაქვს მიცემული, ნუ ეს ცოტა უფრო შემდეგში 2-დან 4 თვემდე. ნახეთ რა ლამაზია. უბრალოდ გვერდს ვერ ჩაულიდი, ისე მომეწონა. ეს რა ლამაზია, ჰეპი ჰიპოთი. ძალიან მომეწონა და არის ახალი დაბადებულის ზომა, როგორც ხედავთ. 0-დან 1 თვემდე აწერია და newborn-ი აწერია. ძალიან მომეწონა. ეს ბოდი ძალიან მომეწონას, რომელზეც აწერია one mama is alles doof. დედას გარეშე ყველაფერი დებილობაო. მოკლედ ყველაფერებში ვიყიდე და რადგან ახლა გოგო გვეყოლება, როგორც ისით, ყველაფერი ვარდისფერში არ მინდოდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ვარდისფერი მაინც ჭარბობს. აი ეს დინოზავრებში უყიდე, დინოზავრები ახატია, ასევე ძალიან საყვარელი. ეს ფისუნი ახატია, ნახეთ, ეს არის ახალი დაბადებულისთვის, ძალიან პატარა ზომაა, 46 ზომა აწერია. ეს ორი ცალი კატებში ასევე ძალიან მომეწონა. ნახეთ. ესენი ცოტა უფრო დიდი ზომებია, მოგვიანებით 74 ზომა აწერია. აი ესეც კატიანი ძალიან მომეწონა. ვერ ჩავუარი გვერდი. ნახეთ რა საყვარელია.
მაგრამ ეს ცოტა მე 3-4 თვიდან ალბათ. ესეც დიდი ზომაა, ცოტა როგორც ხედავთ. და მოკლედ რა ვიცი. კიდევ ძალიან ბევრი რაღაცები უყიდა დედიკომ. ნახეთ, ესეც თბილია, აქ გამოადგება. ამას გერმანიაში შტრამფლერს ეძახიან. და ძალიან მოსახერხებელია ბოდის ზემოდან. არ ვიცი ქართულად რა ქვია, თუ იცით დამიწერეთ აუცილებლად კომენტარებში. ესეც ნახეთ რა ლამაზია. ეს 6 ევრო ღირდა. მაგრამ ეს უკვე ცოტა მოზრდილისთვის არის. და ახალ დაბადებულს ვერ ჩავაცმევ. ასევე ნახეთ ეს რა ლამაზია. კოალათი, მოკლედ ცისფერი ფერი არის ჩემი საყვარელი ფერი და ფიქრობ რომ გოგოც ძალიან კარგად მოიხმარს. ნახეთ, ესეც ძალიან მოსახერხებელი შარვალია. ასევე ვუყიდე აი ეს კოალას ზედა ქვედა, რომელიც ძალიან მომეწონა. ნახეთ, უკან კოალა ახატია ტაკოებზე და აქ ყურები აქვს. ძალიან მომეწონა, გამოადგება. აი ეს ზედა ქვედა კრემის ფერში კიდე ძალიან მომეწონა. ვფიქრობ, რომ ესეც გამოადგება. და ნახეთ, რამდენი რაღაცებია უკვე. ამერია თავში ყველაფერი, ეს ის ფერი. ნახეთ, რამდენი რაღაცები აქვს ჩვენს გოგოს. ეს ისე ბოდები კურთხლით, ეს გულებით. ნახეთ, რა ლამაზებია, ოღონ ეს ცოტა მოგვიანებით ალბათ. ეს ის ფერში ცოტა პატარაც უყიდე. ნახეთ, ეს ძალიან მომეწონა ზედა. ესეც ბოდია. და მოკლედ კიდე ძალიან ბევრი რაღაცები მაქვს საჩვენებელი. ეს გადასაფარებელი ბავშვის ეტლისთვის, კალიასკისთვის. დაძველებული ვარდისფერი მომეწონა. ეს კიდევ ზედა ქვედა შემოკარგებო. ეს ძალიან მომეწონა. ეკრემისფერი ძალიან მიყვარს. ინციცის, მაგრამ ცოტა შემდეგში გამოადგება, რადგან ეს ახალი დაბადებულის არ არის. ეს კიდე ნახეთ რა საყვარელი ზედა ქვედა უყიდა დედიკომ. ძალიან მომწონს. ეს კიდე ზედა ჩვეულებრივი, ამასაც მერე ჩაისმევს. ეს ნაქსოვი ჟაკეტი ყვითელ ფერში. ეს კიდე კაბა ვინი პუჰის, ნახეთ რა საყვარელია თავისი ბოდით. და მოყვება ასევე თავისი შარვალი ქვემოთ. ეს მისი შარვალია. ეს ერზინგს ფემილიში უყიდე. აი ნახეთ რა საყვარელია. და იყო 16 ევროდან 8 ევროზე ჩამოფასებული, 68 ზომაა. ძალიან მომეწონა. ესედაც ძალიან მომეწონა, ნახეთ რა საყვარელია. ასევე შარვალიც, ამას ცოტა მოგვიანებით ჩაიცმევს. ეს ორი შარვალი ერთად იყო. ეს სადღაც 5 თვიდან მანამდე ვერ ჩაიცმევს. რადგან დიდი ექნება. ეს კიდე გრძელი შტრამფლერი, ესეც უკვე დიდი ზომაა და ალბათ მომავალში. ხო, კიდე რა ვუყიდე. ძალიან ბევრი რაღაცები აქვს ჩვენ გოგოს და მეშინია რომ რამე არ დამაკლდეს ხოლმე. ესეც ნახეთ რა ლამაზია და მოსახერხებელი იქნება, რადგან ელვაზია. 62 ზომა აწერია. კოპლებიანი. აქ აგვაქვს კიდე რაღაცები. ეს ალბათ უფრო სექტემბრისკენ გამოადგება. ცოტა თბილია. ესეც იმ მაღაზიაში ვიყიდე, ერზინგს ფემილიში. ნახეთ რა ლამაზია, მაგრამ ცოტა მოგვიანებით. ესეც თუ აწდები ჩამოფასებული იყო, ხო? 13 ევროდან იყო 6 ევრო ნახევარზე ჩამოფასებული, მაგრამ
ამას ალბათ მოგვიანებით ჩაიცმებს, რადგან დიდი ზომაა და ეს ახალი დაბადებული ბავშვისთვის ცოტა დიდი იქნება. ეს ზედა ძალიან მოეწონა დედიკოს. ნახეთ. ეს შავლებიც. მოკლედ ვფიქრობ, რომ ყველაფერი გვაქვს და კარგად ავართ მომზადებული. ხა მთავარია, რომ ყველაფერმა დაბადებისას კარგად ჩაიაროს. ესეც ამის წინ ვუყიდე, ძალიან მომეწონა, კურთხლებიანი, ცოტა დიდია და შემდეგში ჩაიცმევს. ეს ნაქსოვი ზედა ძალიან მომეწონა, რომელიც არის 50 ზომა. ეს შარვალიც ძალიან მოეწონა დედიკოს და მიყიდა. ნუ ეს ქუდი, ზაფხულის ქუდი გოგოსთვის, ზედ გამოჭრილი. და ნახეთ, ეს ბოდი ვიყიდე ცეუნდაში. არის სპეციალურად ახალი დაბადებული ზომა. 0-დან 50 ზომა აწერია, როგორც ხედავთ, და ორ ცალში გადავიხადე 18 ევრო. ნახეთ რა საყვარელია. და ძალიან პატარა ზომა. ნახეთ. ფიქრობ, ამაზე პატარა არ დაიბადება. ძალიან საყვარელია. ეს საფხული შარვალია, რომელიც არის მარლაზე დამზადებული და არის ძალიან მოხერხებული და ჰაერგამტარი, რომელიც ჰაერს ატარებს. ფიქრობ, საფხულში გამოგვადგება. აი ამ ცეუნდას კომბინიზონს, ანუ შტრამფლას, როგორც აქ ეძახიან გერმანელები, იყო ნაკრებში. ეს ორ ცალში გადავიხადე 18 ევრო. ესეც პატარაა, ძალიან პატარა ზომაა. ეს ბოდები ტიკამეკში შევიძინე. აი ეს სამი ცალი, 1, 2. არა, ტიკამეკში კი არა, პრაიმარკში უფრო სწორად მაპატიეთ. აი ეს სამი ცალი. ნახეთ, ძალიან ლამაზია. და გადავიხადე. რამდენი გადავიხადე? 1 წუთი დავაფოკუსო. 12 ევრო სამ ცალში. აი აქ აწერია ფასი, აი აქ 12 ევრო. ძალიან მომეწონა ასევე. ეს შარვალი ზაფხულში გამოადგება, არის ძალიან გრილი. და აი ეს ვიყიდე ტიკემექში და მინდა რომ გამოყვანის დროს ჩავაცვა. ნახეთ, მოყვება ფართუკი, მოყვება ბოდი, მოყვება შარვალი, ასევე მოყვება წიგნიც კი. ნახეთ რა საყვარელია. ქუდი და ხელთათმანები. ნახეთ, ესენია ხელთათმანები, ძალიან მომეწონა. გაურეცხე ჩემს გოგოს ყველაფერი და ეხლა წვიმას იწყებს. ნახეთ, მოიღრუბლა, მეგონა მზეზე გავაშობდი, მაგრამ არ გამოვიდა. ეხა გაანათა, გაელვა. ნახეთ რა საყვარელი რაღაცებია. ვინაცვალოს დედა, ჩემი პატარას რაღაცები, როგორ მიხარი, არ დაეტია კიდევ, უნდა დავაცადო სანამ გაშრება და მერე მეორე ხელი გავფინო. ძალიან მიხარია. ესენი ყველაფერი გაურეცხე, მოკლედ აღარ მეტევა აი ამ თოქზე. გარეთ წვიმს, ნახეთ, გაწვიმდა და ყველაფერი აივანზე გქონდა და ეხლა სახლში შემოვიტანეთ. რა საყვარლებია რა. პატარას რაღაცები. ენაცვალოს დედამ, როგორ მიხარია. დღეს აქ დაგემშვიდობებით, შემოკარგებო, იმედია მოგეწონათ. ყველა ის ჩასაცმელი, რაც გაჩვენეთ და რაც ჩვენი პატარასთვის შევიძინე. და იმედია ყველაფერი გამომადგება. თუ რაიმე დამაკლდება, რა თქმა უნდა, ყოველთვის შემიძლია გავიდე და ვიყიდო. მაგრამ ახალი ნამშობიერები ქალი, შეიძლება მაშინვე ვერ წავიდეს მაღაზიაში რამის შესაძენად, ამიტომ აი ეს ყველაფერი სტრესი რომ თავიდან ამეცილებინა, შევეცადე, რომ
თავიდანვე თადარიგი დამეჭირა და ყველა ის ნივთი თუ ის ტანსაცმელი ჩვენი პატარასთვის შეგვეძინა, რომელიც დაგვჭირდება მისთვის და რომელიც ესე იგი მას აუცილებლად გამოადგება. Და თუ კი რაიმე გამომრჩა მხედველობიდან, არც ეს არის პრობლემა, შემიძლია ნებისმიერ დროს, როცა უკვე კარგად ვიქნები, მშობიარობის შემდეგ გავიდე და თავად შევიძინო, ან ანდრიასი გაუშვა მაღაზიაში და დავაბარო და ვაყიდინო, არც ეს არის პრობლემა. მოკლედ, დღეს აქ დაგემშვიდობებით შემოკარგებო. ძალიან მინდა თქვენი მხარდაჭერა, მინდა ყველა მისურვეთ, რომ კარგი მშობიარობა მქონდეს. ეს მე ძალიან მჭირდება და თქვენის მხრივ რაც უფრო კარგ სურვილებს გაუშვებთ სამყაროში და სხვას კარგ სურვებთ, თქვენის ორმაგად უკან დაგიბრუნდებათ, იმედია რომ ეს ყველა მიცის, ვინც გამოცდილი ადამიანია და ამაში ორი აზრი არ არსებობს. არ აქვს მნიშვნელობა იცნობთ თუ არ იცნობთ ადამიანს პირადად. თუ კი სიკეთე გინდათ მისთვის, ის სიკეთე ხუთმაგად და ათმაგად ისე დროს დაგიბრუნდებათ უკან, რომ საერთოდ აზრზე რო არ იქნებით. მოკლედ, დღეს აქ დაგემშვიდობებით, რომ ძალიან არ გამიგძელდა ჩემი ვიდეო. ყველას მშვიდობიან საღამოს გისურვებთ და იმედია, რომ მომდევნო ვიდეოს მალე ჩავწერ, მაგრამ თუ კი არ გამოუჩნდი, მოკლედ, იცით პასუხი, რომ საავადმყოფოში ვარ. მოკლედ შემოკარგებო. აქ მინდა დავასრულო ჩემი ვიდეო. ყველას მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ყველანი ძალიან მიყვარხართ. თქვენი მაკა დროებით. მომდევნო ვიდეომდე.